საქმიანობის გუნდმა კი გაგიმზადეთ რუბრიკა მხოლოდ ქართული, რომელსაც კომპანია GM Pharma-სთან ერთად წარმოგიდგენთ და დღეს ახალი ქართული წარმოება მეტი უნდა გაგაცნოთ, რომელიც მომხმარებლებს ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილ ჯანსაღ პროტეინ ბარს თავაზობს, რა პროდუქტებზე ვსაუბრობთ და ვისაუბრებთ მომდენო რამდენიმე წუთის განმავლობაში. მარიამ იზორიამ მოიწია ქართული ბრენდის შესახებ მეტი ინფორმაცია. და მეც რომ გითხრათ, ქართული ბრენდი მეტის პროტეინ ბარი ჯამში აერთიანებს პროდუქტებს, რომელიც კვერცხის ცილას შეიცავს, რაც ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად გადამუშავებული ცილის სახეობა არის და თან მარტივი არის მოსანელებლადაც. თითოეულ ბარში არის 15 გრამი პროტეინი, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. როგორც მეტის დამფუძნებელი ამბობს, პროტეინ ბარი მხოლოდ იმ ადამიანებისთვის არ არის, ვინც აქტიურ სპორტულ ჯანსაღ ცხოვრებას ეწევა. ის ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც სწრაფი ჯანსაღი წახემსება უნდა, ერთ-ერთი საუკეთესო არჩევანია. დღეს მეტის პროდუქციას თითქმის ყველა წამყვან სპორტ დარბაზში ვხვდებით, უახლოს მომავალში კი რიტეილ ქსელებში შეტანაც კი იგეგმება. მეტს მოისმენთ ახლა მარიამ იზორიას მიერ მომზადებული სიუჟეტიდან, და რამდენიმე წუთში უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მხოლოდ ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Pharma. იდეა გაჩნდა მაშინ, როცა დავიწყე nutrition coaching-ის სერტიფიცირების გავლის პროცესი და გავიაზრე კიდევ უფრო მეტად, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად რაციონში საჭირო ცილის მიღება დღის განმავლობაში და დავიწყე ასევე მოძიება ჯანსაღი ალტერნატივების, რაც ასევე იქნებოდა მოსახერხებელი. მივედი პროტეინ ბარამდე და მივხვდი, რომ ზოგადად მსოფლიოში და ასევე საქართველოში არის ნაკლებობა ჯანსაღი პროტეინ ბარების. პირველ რიგში ამის შესახებ ვისაუბრეთ მეგობრებთან ერთად და მეგობრები, რომლებიც არიან დაფუძნებლები ინებესი, მათ აქვთ ინდუსტრიული სამზარეულო, შემთავაზეს იდეა გაჩნდა, რომ მათ სამზარეულოში დაგვეწყო წარმოება. და ასე დაიწყო, ასე ვთქვათ, მეტის მარტივი გატესტვა ბაზარზე. მეტი არის ჯანსაღი პროტეინ ბარი, რომელიც შეიცავს მხოლოდ რეალურ ინგრედიენტებს და ასევე შეიცავს 15 გრამ ცილას თითო ბარში. ხო, ანუ მთავარი ნაწილი შემადგენლობის არის კვერცხის ცილის ფხვნილი, რაც განსხვავდება სხვა პროტეინ ბარებისგან, სადაც წამყვანი ცილა არის whey პროტეინი, ანუ რძის ცილა, რაც ბევრისთვის მოუხერხებელია, იმიტომ რომ ვერ ინელებს მათი ორგანიზმი. კვერცხის ცილის თან ერთად ასევე ვიყენებთ სხვა თხილეულს მაგალითად და ვატკბობთ ფინიკით და თაფლით. სხვა პროტეინ ბარებისგან ერთი დიდი განმასხვავებელი ის არის, რომ მეტი აერთიანებს გემოვნურ თვისებებს, ანუ საკმაოდ გემრიელია, ასევე არის ჯანსაღი და ასევე მაღალცილოვანი. ამ ეტაპზე გვაქვს 4 სახეობის ქოქოსის, მიწისთხილის, კაკაოსი და კურკუმას პროტეინ ბარები. ყველა პროტეინ ბარში რა ინგრედიენტების არის გათვლილია კონკრეტული ფუნქციისთვის. ჩვენი ბრენდ შეფია თინა ვაშაკიძე, რომელმაც დაამუშავა რეცეპტები ჩვენი ბარების და მომავალში როცა განვავრცობთ ჩვენი პროდუქციის ასორტიმენტს, ასევე თინა იმუშავებს ამ რეცეპტებზეც. პროტეინ ბარი არ არის მხოლოდ სპორტული დანამატი. მეტის მომხმარებლები ბევრი არის, უბრალოდ სიტყვაზე დატვირთული გრაფიკის მქონე ადამიანები, ვინც არის მუდმივად გადარბენაზე და რაღაც მარტივი მოსახერხებელი სნექი სჭირდება დღის განმავლობაში. კარგად ანაცვლებს ასევე ტკბილეულს, ხო, თუ სიტყვაზე გინდა რომ რაღაც წაისნექო შუა დღით მაგალითად, თუ შეჭამ სიტყვაზე ტკბილს მაგალითად შოკოლადს უბრალოდ შენთვის შეიძლება ეფექტური არ იყოს, იმიტომ რომ სისხლში შაქარს აგიწევს, უცებ მოგცემს ენერგიას და მერე უცებ ენერგიისგან დაქცლის. მეტი ამისგან განსხვავებით გაძლევს განგრძობით ენერგიას. იქიდან გამომდინარე, რომ არის დაბალანსებული სნექი და შეიცავს ჯანსაღ ცხიმებს და ასევე არის მაღალცილოვანი.
თავდაპირველად უნდა ვაღიარო, რომ ბევრჯერ დაგვჭირდა იმის ახსნა თუ რას ნიშნავს პროტეინ ბარი. საერთოდ სხვა მიმართულებით მიდიოდა ხალხი, როცა ამას ხსნიდის. თუმცა, როცა იგებენ, შემდეგ დასინჯავენ, რაც მთავარია, შემდეგ უკვე უმრავლესობა ერთგული მომხმარებელი ხდება. მოთხოვნა ნამდვილად ძალიან გაზრდილია, განსაკუთრებით სპორტ დარბაზებში, სადაც კარგად არის ცნობილი ეს პროდუქტი და გახსნის დღიდან, ხო, ანუ სექტემბერში დავიწყეთ გაყიდვები, მას შემდეგ ყოველთვიურად რამოდენიმე ახალ გადამყიდველს ვიმატებთ. დღესდღეობით 25-ზე მეტი ადგილია, სადაც მეტი იყიდება. ამასთან ერთად ონლაინაც არის შესაძლებელი მისი გამოწერა. პირველი გეგმა არის საქართველოს მასშტაბით განვითარება, ხო, შემდეგი ქალაქი თბილისის, შემდგომ არის სიტყვაზე ბათუმი, ასევე დავიწყებთ ნელ-ნელა სხვადასხვა პროდუქტის ასორტიმენტის შემოტანას, გარდა იმისა, რომ პროტეინ ბარებს ვაწარმოებთ, ასევე გავხსნით სხვა ხაზებსაც წარმოების, რაც იქნება მაღალწილოვანი. ამასთან ერთად ექსპორტი არის უახლოესი გეგმა, ალბათ წარმოების დაწყებიდან დაახლოებით 1 წლის შემდგომ უკვე დავიწყებთ ამაზე აქტიურ მუშაობას. ხოლო ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Pharma. ის ამბები და სიახლეები, რაც სიუჟეტში ვერ მოესწრო, რომ ჩაგვეტია და დარწმუნებული ვარ, აინტერესებს ჩვენს მაყურებელს, ამისთვის საქმიან დილაში მოვიპატიჟეთ მეტის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი თათული ოქრიაშვილი და სწორედ თათულისთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. ის რაც ვერ მოხდა სიუჟეტში. ბიზნეს მოდელი მეტის როგორი არის დღეს, როგორ ფუნქციონირებს მეტი და სად არის დღეს წარმოდგენილი, აი ამით რომ გავხსნათ ჩვენი საუბარი. ბიზნეს მოდელი, ანუ აწარმოებთ საქართველოში სრულად, ანუ წარმოება, შეფუთვა ყველაფერი ხდება საქართველოში, კონკრეტულად თბილისში და შემდგომ შეგვაქვს სხვადასხვა დაწესებულებებში, როგორც არის სპორტ დარბაზები, მაგალითად, ხო, ან პროტეინ ბარი, რადგან საკვები დანამატია, ცნობილია ისე, როგორც არის სპორტული საკვები დანამატი, ამიტომ პირველი ადგილი, ასე ვთქვათ, პირველი მომხმარებლები არიან სპორტ დარბაზები, დიახ. შემდგომ ძალიან პოპულარულია ასევე კოფი-შოპებში, ანუ ყავის სახლებში, სადაც უკვე ან ბევრ განგვაქვს შეყვანილი წამყვან ყავის სახლებში და ასევე პოპულარულია სამუშაო ადგილებში. მაგალითად, ეხლა შევიტანეთ ტერმინალში, სადაც ანუ ჩვენ გვინდა რომ ასე ვთქვათ, დავაანგრიოთ ის მითი, რომ არის მხოლოდ სპორტული დანამატი. ასევე თუ ჯანსაღია, არის ძალიან კარგი, ასევე ჩვეულებრივად უბრალოდ დაკავებული ადამიანებისთვის, რომლებსაც არ აქვთ დრო ყოველთვის, რომ სიტყვაზე დასხდნენ და ჯანსაღი საკვები მიიღონ. ანუ შესაძლებელია რომ ეს იყოს ჩამანაცვლებელი ჯანსაღი საკვების, იმიტომ რომ მხოლოდ ბუნებრივ ინგრედიენტებს შეიცავს. სტრესტორია ანაყრებს და ენერგიასაც აძლევს და თან დაბალანსებულ ენერგიას რა, ანუ სხვა ტკბილეულისგან განსხვავებით, თუ შეჭამ მეტის, დაბალანსებულია ცილით და ცხიმით, რაც იმას ნიშნავს, რომ განგრძობით ენერგიას მოგცემს და არა ისე როგორც ჩვეულებრივი ტკბილეული უცებ რო გაძლევს ენერგიას და შემდეგ რო გამოგცლის. თან აქ არ არის ხო დღის რაიმე მანძილი ან რაღაცა საღამო დღე, დილა. არ აქვს მნიშვნელობა, ხო? გააჩნია მიზანს რა გაქვს. ენერგიიდან მომდინარეობს. ანუ სულ ჯიბეში უნდა გეტოს. ბევრი აკეთებს ეგრე სხვათა შორის. ხო, ისეთი შეფუთვით არის, რომ მარტივად შეგიძლია, რომ თან ამასთან ერთად იარო. სიუჟეტში თათული აღინიშნა რამდენჯერმე კვერცხის ცილა და ის ინგრედიენტი, რომელსაც უმეტესად იყენებთ პროტეინ ბარში. რატომ გააკეთეთ არჩევანი კვერცხის ცილაზე? ანუ რა გამოარჩევს ამ ინგრედიენტს და იმ ხარისხს, რაც ნედლეულისა, რაც სჭირდება დღეს აი ამ პროტეინ ბარს, როგორ აკონტროლებს საწარმო? კვერცხის ცილის ფხვნილი, იმიტომ გადავწყვიტეთ, რომ დავიწყეთ ძიება ყველაზე ნაკლებად გადამუშავებული სახეობა ფხვნილის, ანუ ასე ვთქვათ, დანამატის რა იყო და მივაგენით კვერცხის ცილას. ანუ თან არის ეფექტური ცილა, ხო, ანუ მაგალითად სცენარეული ცილის განსხვავებით, ძალიან ისე რომ მეცნიერულად რომ არ დავიწყო ახსნა, ამინომჟავების გადანაწილება, ასე ვთქვათ, კვერცხის ცილის ფხვნილს და რძის ცილას აქვს ორივენაირად ეფექტური.
ეფექტური, ხო? ანუ მცენარეულს უფრო ნაკლებად ეფექტური. შესაბამისად, მივედით იქამდე, რომ რძის ცილა იყო ისეთი, რომელიც უმეტესობა პროტეინბარებს აქვს, რაც ანუ იმას შვება, რომ ყველა პროტეინბარს ერთნაირი გემო აქვს, ჩვენ გვინდა რომ გემოვნური განსხვავება გქონოდა და ამავდროულად არის გამაღიზიანებელი ზოგის კუჭნაწყალისთვის, ანუ შრატის ცილა, ასე ვთქვათ. და შესაბამისად მივედით კვერცხის ცილამდე. ყველაზე ნაკლებად გადამუშავებადია, იმიტომ რომ უმარტივესია მისი წარმოება, ხო, ანუ უბრალოდ ცილას ვიღებთ, აშრობ ამ ცილას, ანუ სხვა არაფერი არ ხდება და შემდეგ უბრალოდ ფხვნილი სახით, ანუ იფხნება, ასე ვთქვათ. ეს იყო ეს რამოდენიმე მიზეზი, გემოვნური თვისება, ანუ ის რომ ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად გადამუშავებული დანამატია და ის რომ ანუ გემრიელიც არის, ასე ვთქვათ. სახელი მეტი რას გულისხმობს, ანუ პროტეინია მეტი ცილა, ანუ მიიღე მეტი ცილა. მიიღე მეტი ცილა. იდეა თავიდან, როცა მეტი უნდა გაჩენილიყო ქართულ ბაზარზე. რამ განაპირობა მოთხოვნა არის საქართველოში მაღალი აი ასეთ პროდუქტებზე, იმიტომ რომ ეს მაინც ნიშური პროდუქტია, როგორც თავში აღნიშნეთ, ძირითადად სპორტ დარბაზებში მოსარული ადამიანებისთვის იყო თითქოს აქამდე, თუმცა შესაძლებელია ყოველდღურად ნებისმიერმა ადამიანმა მიიღოს. კი, შესაძლებელია თავისუფლად. ძალიან გაზრდილია მოთხოვნა იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად ფიზიკური დატვირთვაც გაზრდილია, რაც ძალიან კარგია და ნუ უფრო და უფრო მეტად ვხედავთ არა მხოლოდ სპორტ დარბაზებში, არამედ საცალო ქსელებშიც და ასევე ბევრ სხვა ადგილას, ხო? იმიტომ რომ ხალხი ანუ ხვდება, რომ არ არის მხოლოდ სიტყვაზე სპორტული დანამატი, მაგრამ ასევე არის ჯანსაღისნექი, რამაც შეიძლება რომ ჩაგინაცვლოს ჩვეულებრივი შაქრიანი ტკბილეული. გეგმებში შედის სპორტ დარბაზების გარდა რიტეილ სექტორს ახლა ესაუბრება მაგალითად მეტის გუნდი იმისთვის რომ გავრცელება უფრო დიდი კონტექსტ ქვეყნის მასშტაბით. კი, მოლაპარაკებები მიმდინარეობს რაღაც კონკრეტულ ქსელებთან, ერთ-ერთ ქსელთან ექსკლუზივთან დაკავშირებით და ასევე არა მხოლოდ ანუ აფთიაქშიც ძალიან ცნობილია არა მხოლოდ ჩვენთან, არამედ სხვაგანაც, რომ აფთიაქშიც არის ხოლმე პროტეინბარები და ამ მიმართულებასაც ვფიქრობთ, რომ შეიძლება დავამატოთ. აითვისოთ. ავითვისოთ. თათული მათთვის, ვინც სპორტ დარბაზებს არ სტუმრობენ. ესეთებიც ხო არიან? კი. მაგრამ დააგემოვნეს მეტი და ყველა იმ მახასიათებლის გამო მოეწონათ. ეს როგორც დღის განმავლობაში დანამატი იმ ენერგიისთვის თუ ყველაფრისთვის რაც თქვენ ბრძაnen. საჩეულიათ და როგორ შეუძლიათ მეტი შეძენა. პირველ რიგში ონლაინ სივრცეებს დავასახელებ. ჩვენი საიტზე metiprotein.com, ანუ შესაძლებელია რომ შეხვიდე, იყიდო როგორც ცალობით, ასევე ყუთით გამოიწერო, რაც საბოლოო ჯამში გიზოგავს ხარჯს. თან მას შენახვის ვადა აქვს? შენახვის ვადა აქვს 6 თვე, კი. თუმცა ერთ ყუთში 12 ცალია და ძირითადად თვეში ორჯერ იწერს ის, ვინც აქტიური მომხმარებელია. კი, ანუ ყოველდღიურად მოიხმარს ძალიან ბევრი. ასევე შესაძლებელია ექსტრა მარკეტიდან გამოწერა Wolt მარკეტზე ვამატებთ ახლა მაგალითად ასევე Wolt-ზე უდევს ჩვენს რამოდენიმე გადამყიდველს სპორტ დარბაზებში, ანუ შემიძლია ჩამოთვალოთ ჩემპიონთა აკადემია, ოქტოპუსი წრე 12 რაუნდი, Wolt კლასიკი, კი, ფაქტიურად ყველა, შავი coffee roasters, რომელიც ერთ-ერთი წამყვანი specialty coffee shop-ია ჩვენთან, ასევე ცვარი, TBC concept კაფეშიც გვაქვს ტერმინალში, როგორც ვახსენე. აგითვისებიათ ამასაც. კი, 30-ზე მეტ ლოკაციაზე ვართ უკვე წარმოდგენილი. თუმცა ამ ლოკაციებზე რაც ჩამოთვალე, ხო, უმეტეს ნაწილში მაინც ვხვდებით საერთაშორისო პროტეინბარებსაც. შესაბამისად, რითი განსხვავდება ეს მეტი იმ საერთაშორისო ბრენდებისგან, რასაც აქამდე ვხვდებოდით იმპორტირებული სახით საქართველოში. თან პირველები ვართ, ხო, ეხლა როგორც ქართული წარმოება, იმიტომ რომ ხო, მაგას გულისხმობ და ამ შემთხვევაში ფაქტიურად ეხლა გაიჭრა ის იმპორტის დომინაცია, რომელიც დომინაცია რა, მონოპოლია მარტო იმპორტული იყო ბაზარზე. აქამდე მხოლოდ იმპორტული იყო, კი, რასაც ქვია პროტეინბარი, ანუ ენერჯი ბარები გვაქვს ქართული, თუმცა პროტეინბარი, რასაც ქვია, ესეთი ჯერ არ ყოფილა ბაზარზე პირველები ვართ, კი. გამთავარი განსხვავებელი ვიტყოდი, რომ არის გემოვნური თვისებები. ჩვენი ბრენდ შეფი არის თინა ვაშაკიძე, ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ ამას. ასევე ის რომ არის ჯანსაღი, სხვა პროტეინბარებში, ანუ სიტყვაზე თუ წაიკითხავ ინგრედიენტებს, შეიძლება იქნებ მხოლოდ 10% გეცნოს რეალურად, ძირითადად ხელოვნურია და ასევე
უკვე ანუ ენერგიასაც გაძლევს. ანუ იმიტომ რომ დამტკვარია ბუნებრივი ასე ვთქვათ შაქრებით, როგორც არის ფინიკი და თაფლი მაგალითად. აი ახლა ხანს ასევე გუდაურშიც წავიღეთ, ანუ შევიტანეთ ერთ-ერთ მაღაზიაში, იქიდან გამომდინარე რომ ასევე ძალიან კარგი დანამატია იმ დროისთვის, როცა მაგალითად სრიალებს სიტყვაზე, იმიტომ რომ ბევრ ენერგიას ხარჯავ, იუსებ ენერგიას ისე რომ არ გიწევს დიდი ხანი შეისვენო სადმე საჭმელად. გამომდინარე იმ აქტიურობიდან, რაც აღნიშნეთ თქვენც, რომ დინამიკაში მაინც მზარდი არის სპორტული აქტივობები დაკავება ქვეყანაში, შეიძლება დღეს სრულად ამ მოთხოვნას მეტი ვერ აკმაყოფილებდეს, თუმცა გეგმებში თუ არის ექსპორტის მიმართულება და შესაბამისად რომელი არის ის ქვეყანა ან მიმართულებები, სადაც განიხილავთ, რომ მეტი შესაძლოა რომ შეგხვდეს. კი, აუცილებლად ექსპორტი ერთმნიშვნელოვნად. უკვე დავიწყეთ მოძიება, მოლაპარაკებების დაწყებულია პრინციპში. ძალიან დიდი ინტერესი არის საუდის არაბეთიდან ამ ეტაპზე, იქიდან გამომდინარე, რომ მე თვითონ ბიზნეს ტრიპსი ასე ვთქვათ, ვიყავი რიადში, გავასინჯა, ძალიან მოეწონათ და ასე ვთქვათ, ყოველდღიურად მწერენ როგორ შეიძლება რომ დავიწყოთ მუშაობა მათთან და შესაბამისად უკვე მაქვს შეხვედრავი. და ნუ გეგმაში არის შემდგომ უკვე ევროპაც ასევე, იმიტომ რომ არა მხოლოდ საქართველოში ბევრგან არ არის ისეთი პროდუქტი, რომელიც კიდევ ერთხელ აერთიანებს ამ სამ რაღაცას გემოვნურ თვისებას, სიჯანსაღეს და მაღალ ცილოვნობას. ანუ რამე განსაკუთრებული რეგულაციები სჭირდება იმისთვის, რომ ექსპორტზე გახვიდეთ, ან შესაბამისი სერტიფიკატი არის ამისთვის საჭირო? კი, ევროპას რაც შეეხება, ევროპის რეგულაციებს უნდა მოვერგოთ, რაც სამომავლო ამბავია და ამ მოვერგებით, რა თქმა უნდა, ის სხვანაირად ვერ შევალთ. საუდის არაბეთს რაც შეეხება, ესეთი განსხვავებული, განსაკუთრებული რაც უკვე არ ვაკეთებთ ამ ეტაპისთვის, ანუ მოთხოვნა არ არის ჯერჯერობით. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები. წარმატებები მეტის და მეტი საქართველოს თათული ოქრიაშვილი, წარმატებები მას და მეტის სხვა პარტნიორებს, თათული გახლავთ ამ ბრენდის დამაარსებელი, ერთ-ერთი და აღმასრულებელი დირექტორი, ფაქტიურად მმართველი პარტნიორი და მინდა მას წარმატება უსურვო. კიდე ერთხელ შეგახსენებთ, რომ მეტი არის პირველი პროტეინ ბარი, რომელიც შემოვიდა იმ ფონზე, როგორც ქართული, სრულიად ქართული და ჩაანაცვლებს იმედი მაქვს სულ მალე სხვადასხვა იმპორტულ საქონელს ამ ბაზარზე. წარმატებები მათ.